ხანს ვფიქრობთ რომ რაღაცა ისი არ არის რომ უნდა ყოფილიყო, ესე იგი უნდა შეიცვალოს. მაგრამ თუ ეს ქართულ კულტურულ ძეგლებს, ისტორიულ ძეგლებს რაიმე ჩრდილს მიაყენებს და რაღაცა ისე არ განვითარდება როგორც საჭირო, მაშინ დარჩეს ასე თორე და უნდა შეიცვალოს. და მე ვფიქრობ რომ იმის საფასურად რომ მუშკი დაიშხები ეს და ჩვენი კულტურული ძეგლები დაკარგულ ადგილებში ისე იყოს და ხალხმა ნახოს და გაეცნოს ქართულ კულტურას და ეზიაროს, მაგ შემთხვევისთვის ღირსაღაც მსხვერპლის გამება. თუმცა მე რაღაც საკითხებში ვერ ვიყევიდა თლად კომპეტენტურ პასუხს ვერ მოგცემთ ალბათ. სახურავს რაც უნდა შეცვლა, ისე და თურქული ფერზე არის გაკეთებული. რაღა უნდა შეიცვლა. მუზეუმი და უნდა დარჩეს მუზეუმად. არაფერი შესასვლელი არ არის. ან შეცვლა არაფერს არ უნდა. რა რა ხო თავრობა ითხოვ, თავრობა თავისას თავისებურად ჭობს ყველას. თუ უნდა იყოს მეჩეთი მაგალითად ახალციხეში. აი რატო? რა, ან თავიდან ის არის აშენებული ქართული ეკლესიის ფუძეზე და იმის ნანგრევებზე აშენებულია მეჩეთი. რატო უნდა ყოფილიყო ეს 300 წელი რო იბატონა თურქებმა? იმიტომ გააკეთეს ესა, ამიტომ არ უნდა აშენებულიყო თავიდან, უნდა აშენებულიყო ქართული ეკლესია. მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება შეიცვალოს, თუ კი თურქეთი ნებას დაფუძნებს ჩვენ ისტორიულ ძეგლებს, ისტორიულ ძეგლებს რესტავრაცია ჩაუტარდეს თურქეთის ტერიტორიაზე. ალბათ ფერს არ აქვს მნიშვნელობა, თუ კი მაგის უფლებას მოგცემენ. მე როგორც ვიცი, ისედაც უნდა მოეცათ უფლება ჩვენ ძეგლების რესტავრირების და რაღაც ესეა რომ მარტო ფერის გულისთვის მოხდა ამ შეთანხმების ჩაცმა. ალბათ რა ვიცი, ჩემი აზრით ჩვენთვის ფერს არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია მოქმედება არ დაიწყოს ამ ძეგლმა და რასაც ამბობენ ტელევიზორში, მოქმედი არ გახდეს.